უკვე მშავდებული პატიმრები გლდანის ციხეში გადაყავთ ეტაპირების ავტომობილებს ხედავთ თქვენ პირდაპირ ეთერში ლიზა ლასარეიშვილი მუშაობს ტერიტორიაზე ლიზა გისმენთ გამოიყვანეს თუ არა უკვე დარბაზიდან სინდისის პატიმრები აი ამ წუთებში ჩვენ ვხედავთ და თქვენს თვალს ადევნებთ რომ პენიტენციურის მანქანები რომლითაც სინდისის უკვე მშავდებული პატიმრები უნდა გამოიყვანონ და დაბრუნონ ციხეში სწორედ ახლა ამ შეძახილებით ხვდებიან აქ გადმოსული აქტივისტები პროევროპული აქციების მონაწილეები მათ თანამოაზრეებს ხალხს რომლებიც 2 წლით ან 2 წლითა და 6 თვით გაუშვეს ციხეში ამ ადამიანების დიდ ნაწილს იმის შესაძლებლობაც არ მიეცა რომ სასამართლოს ხდომათა დარბაზში შესულიყო და მხარდაჭერა ამ ფორმით გამოცხადებინა ამიტომ უნდოდათ რომ მაშინ როდესაც ეტაპირების პროცესი დაიწყებოდა ყოფილიყვნენ ადგილზე და გაემხნევებინათ გარედან მაინც თუმცა სავარაუდოდ ამის შესაძლებლობაც არ მიეცემათ იმიტომ რომ ახლა უკვე დაადეს აქ ჩაკეტეს კარი რომლიდანაც უნდა გამოიყვანათ და არ არის გამორიცხული რომ სწორედ მეორე გასასვლელი გამოიყენოს პენიტენციური სამსახურის მანქანებმა და ასე გადაიყვანონ ისინი ვადო მაჭავარიანი არის ჩვენთან ერთად ვადო თქვენ სავარაუდოდ ვერ შეძელით დარბაზში შესვლა და ეს შეელოდებოდით განაჩენს შეაფასეთ განაჩენი რისი თქმა შეგიძლიათ იცი და არის ეს ბიჭები მაინც ძალიან მალე გარეთ იქნებიან ყველა ბიჭები ქალბატონები ძალიან მალე გარეთ იქნებიან და იმანი დარდო საწი და აუცილებლად იმან უნდა იდარდოს ვინც ეს უსამართლო გადაწყვეტილება მიიღო აბსურდული ბრალდებით უმტკიცებულებოთ ანუ ეს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს ყველას რომ არანაირი მტკიცებულება არსებობს კადრებში რაც ჩანს არის აბსურდი მაგაზე ადამიანებს არ იჭერენ ზოგადად და ნუ ხო ამ აბსურდს უყურებთ ამდენი თვე როცა პოლიციელები ხელსაც ვერ ადებდნენ ამ ადამიანებს ვერ ცნობდნენ ვერავის მაგრამ მაინც 2 წლიან პატიმრობა ბოლომდე ვიქნებით ამაში ბოლომდე ვიქნებით აქ ბოლომდე ვიქნებით ბიჭების გვერდით და აუცილებლად ვძლებთ მათ თავისუფლების ბოლომდე მადლობა ვადო მაჭავარიანს უსმენდით კადრს გიტოვებთ პირდაპირ ეთერში ველოდებით როდის დაიწყება ეტაპირების პროცესი პირდაპირ ეთერში ლიზა ლასარეიშვილი საუბრობდა როგორც უყურებდით კადრში სინდისის მშავდებული პატიმრები უკვე გადაყავთ სასამართლოდან ციხეში და როგორც იცით მათ 2 წლიანი და 2 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს ედავებოდნენ ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას და გადაკვალიფიცირდა ჯგუფური მოქმედების ორგანიზებად გადაწყვეტილება თამარ მჭედლიშვილმა მიიღო სასამართლოს ტერიტორიაზე უამრავი ადამიანი იმყოფება სინდისის პატიმრები პოლიტიკოსები ოპოზიციონერები სამოქალაქო საზოგადოება და რა თქმა უნდა მოქალაქეები იქ ნანუკა ქაჯაია მუშაობს თქვენ ამ წუთებში უყურებთ ასევე პირდაპირ ეთერში კადრებს რომელსაც ერთ-ერთი მოქალაქე უშვებს პირდაპირ ეთერში ხედავთ რომ სასამართლოს ეზო პრაქტიკულად სავსეა სინდისის პატიმრების მხარდამჭერებით სინდისის პატიმრების ოჯახის წევრები აკეთებენ განცხადებებს მათ რა თქმა უნდა აქვთ უსამართლობის განცდა და აცხადებენ რომ მათი შვილები რეჟიმმა დასაჯა მხოლოდ იმის გამო რომ მათ აქციაზე გასვლა გაბედეს. საინტერესოა რა სიზამს ახლა პროკურატურა თუმცა დიდი ალბათობით გასაჩივრდება სააპელაციო სასამართლოში მჭედლიშვილის ვერდიქტი. ნანუკა ქაჯაია მუშაობს სასამართლოში. ნანუკა გვითხრი რა განცხადებები კეთდება შენთან და რა რეაქციები მოყვა კიდევ ერთხელ გვითხრი დღეს მიღებულ განაჩენს. დიახ, ბუნებრივია საქალაქო სასამართლოში ძალიან გაბრაზებულები არიან აქ მყოფი ადამიანები, რადგან მათი შეფასებით ქართულმა ოცნებამ ახალგაზრდები გაიმეტა ციხისთვის, ქართულმა ოცნებამ ვერ დაასაბუთა ის რაზეც ედავებოდნენ დაკავებულებს, თუმცა მიუხედავად ამისა პოლიტიკური გადაწყვეტილება გამოაცხადა დღეს მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა, ლევან ხაბეიშვილი არის ჩვენთან ერთად მისგან მოვისმენთ ახლა შეფასებას. ლევან, რას გვეტყვი? მართალია მუხლი გადაკვალიფიცირდა ედავებოდნენ მაგითაც 9 წლამდე და 6 წლამდე პატიმრობა შეამცირეს, თუმცა რას ნიშნავს თქვენთვის ეს წლები თუნდაც რომ ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას კობახიძეს ზულს ადამიანი რომელიც არის ვაშკაცი ქართველი მტკიცე რო ვერ გატეხეს ეს ახალგაზრდები ასე ვთქვათ რო ვერ მიიღეს მათსავი დამსმენები რომ არ არიან მათსავი ცრომოწმეები რომ არ არიან მათსავი ტყუილები რომ არ შეუძლიათ და მათსავი ასე ვთქვათ ცრუ ბრალდებები არ შეუძლიათ აი ამიტომ სჯიან ამ ახალგაზრდას ივანიშვილი გაგიჟებული როგორ შეიძლება რომ ამდენი ხანი ახალგაზრდა ადამიანი ციხეში ვერ გატეხო ვერ მოისყიდო ვერ დააშანტაჟო ვერ დაემუქრო აი ამიტომ დასაჯა ეს ადამიანები მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რამე უნდა გვესმოდეს მუდმივად ველოდებით
ველოდებით ამ ბოლო პერიოდში ივანიშვილი რა განაჩენს გამოგვიტანს. ეს უნდა დასრულდეს, მორჩეს ამ ახალგაზრდებსაც მაქსიმუმ ერთი თვე მოუწევთ ციხეში ყოფნა და 4 ოქტომბერს ჩვენ ესენი მშვიდობიანი რევოლუციით უნდა გავისწოროთ. ახლა ივანიშვილი და მისი ბანდა დაელოდოს 4 ოქტომბერს რა განაჩენს გამოუტანს ხალხი და სხვათა შორის ხალხი სამართლიანია. მტკიცებულებებით და რაც მათ ეკუთვნით ზუსტად იმ განაჩენს გამოუტანს და არაფერს ზედმეტს, რასაც თავად აკეთებს. ამიტომ ყველა უნდა მოემზადოთ ერთ რამეზე. მუდმივად ვიქნებით ასეთ რეჟიმში, თავდაცვის რეჟიმში, დაგვატყოვებს, დაგვიჭერს, დაგვემუქრება, სანამ თავად არ გადავწყვეტთ, რომ გავიმარჯვოთ ივანიშვილის რეჟიმზე და აუცილებლად გავიმარჯვოთ 4 ოქტომბერს ჩვენ ამის გაკეთება შეგვიძლია. მადლობა ლევან ხაბეშვილს, ნანუკა ჟორჟოლიანი არის ახლა ჩვენთან ერთად. ნანუკა, შენ ყველაზე ბევრი იცი ამ ბიჭების საქმესთან დაკავშირებით, პრაქტიკულად ყველა სასამართლო პროცესზე დადიოდით, აი თქვენი განწყობა როგორი იყო მოსამართლის გადაწყვეტილებამდე, თუ გქონდათ იმედი, რომ თქვა ჯგუფურობას ჩაუხსნიდნენ მათ ორგანიზებასაც აღარ ედავებიან, რას ამბობენ ამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩეჩინის სასამართლო პროცესი, იმიტომ რომ ჩეჩინს მოექცნენ უსამართლოდ, ჩეჩინს ჩაუდეს ნარკოტიკი, ჩეჩინს აქვს სიმსივნე და მხოლოდ იმიტომ რომ ის არის რუსი და მას რუსეთის ხელისუფლებისთვის და პუტინისთვის აქვს სტრასბურგში საქმეები მოგებული და ის არის მნიშვნელოვანი პატიმარი პუტინისთვის, მხოლოდ ამიტომ ამ რუსის მონებმა მას მიუსაჯეს პატიმრობა წარმოუდგენელი იყო მართლა. მოსამართლე იცით როგორ იყო, რა სამწუხაროა თქვენ ამას ვერ უყურებდით. მოსამართლე ჯვებე, ესე ჯვებე ოღონდ ესე ქვია, არ გეგონოთ ჯვებე ნაწევჭრებია. ესე იჯდა და მე მასთან მე ძალიან ძიმეთ და სასტიკად შეიძლება ვიყავი მის მიმართ, მაგრამ ვთქე რომ მთელი ცხოვრება ეგრეიული ჯვებე თქო. მთელი ცხოვრება ივლი ეგრე თავდახრილად, იმიტომ შენ უდანაშაულო ადამიანი გაწირე ახლა და რას გულისხმობ გაწირვაში. არის მოსაზრება და თქვა კიდევაც ჩეჩინმა წინა სიტყვაობის დროს თქვა კიდევაც რომ მე ვიცი რომ თქვენ ვერ გაუძლებდით რუსეთის წნეხს, რუსეთის ზეწოლას, მე ვიცი რომ თქვენ არ გამანთავისუფლებთ. მისი ბოლო სიტყვა სასამართლო დასკვნითი სიტყვა იყო ასეთი და მან თქვა რომ მე ვარ საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ პატიმრობის შემდეგ ჩემს ექსტრადირებაზე იქნება საუბარი და გამიშვებთ იმ ქვეყანაში, სადაც ჩემს სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება. და ამიტომაც მე ყველაზე მეტად არ მინდა რომ მისი ეს მოლოდინი გამართლდეს, თუმცა ამის რისკი არის. მადლობა ნანუკა ჟორჟოლიანს, ეკა ბესელიას გავესაუბრებით ახლა და აქ სხვებიც იმყოფებიან ბუნებრივად მათი პოზიციასაც მოიცეთ. ქალბატონო ეკა, რა გვითხრათ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილებით, რომელიც გამოაცხადეს, თქვენ ჩართული ხართ ამ საქმეებში და სამართლებრივი შეფასებაც აინტერესებთ. ჩვენ მოვისმინეთ თვითონ რეჟიმის განაჩენი, რეჟიმმა საკუთარ თავს გამოუტანა ასეთი უსამართლო განაჩენი, ეს აჩვენებს იმას, რომ სასამართლოს აქვს ძიმე პოლიტიკური წნეხი, მოსამართლეებს არ აქვთ არანაირი თავისუფლება თვალი გაუსწორონ იმას, რომ ამ საქმეში ცარიელი ყდა არის, ცარიელი ბრალდება, არანაირი მტკიცებულება არ არის, საკუთარ თავს ეწინააღმდეგებოდა მოსამართლე, როდესაც ყვებოდა და ყვებოდა წარსულში უკვე დაწერილ განაჩენზე მომავალში რას იზამს. და აი ასეთ ვითარებაში, როდესაც ამბობს, რომ მოსამართლე იმჟელებს და უკვე დაწერილ განაჩენს აცხადებს, სადაც ვერც ერთ მტკიცებულებას ვერ ასაბუთებს, უბრალოდ კვალიფიკაციის შეცვლით აჩვენებს კიდევ უფრო მძიმე დარღვევას ევროპული კონვენციის მე-6 მუხლის. საკუთარ თავს ეწინააღმდეგებიან, როცა ამბობს, რომ არ არის მტკიცებულებები იმ მუხლში, იმ ბრალდებაში, რაც წარდგენილი ჰქონდათ ამ ბიჭებს და შემდეგ აკვალიფიცირებს სხვა ბრალდებით, სასჯელის შემსუბუქება აქ არ ცვლის უსამართლო განაჩენს. უსამართლო და პოლიტიკური განაჩენია და დარწმუნებული ვარ ძალიან მალე შეიცვლება ეს განაჩენი. მადლობა ეკა ბესელიას, გიორგი სიორიძეს მოვუსმენთ ახლა. გიორგი, ბიძინა ივანიშვილი რას გეუბნებათ ამ გადაწყვეტილებით და რა გზა არსებობს ახლა იმისთვის, რომ ეს ადამიანები გამოვიდნენ? მე ახლა ვიმყოფებოდი 8 სინდისის პატიმრის პროცესზე. მთელი ამდენი თვის განმავლობაში თითქოს ისე განწყობა იქნებოდა, რომ მოსამართლე იყო უფრო მეტად ჰუმანური, რაღაც ადამიანურ ფაქტორებს ითვალისწინებდა. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ თითოეული სინდისის პატიმარი არის უდანაშაულო. ეს არიან ადამიანები, პატრიოტები, რომლებსაც რეჟიმის ჯის სამშობლო სიყვარულის გულისთვის. მათ ემუქრებოდათ გაცილებით უფრო მძიმე მუხლი, სრულიად აბსურდი სამართლებრივად, რაღაც ჯგუფური დანაშაულის დადასტურდა დღეს გამოცხადებული განაჩენით, რომ არანაირ ჯგუფურ დანაშაულს არ ჰქონია ადგილი, გადააკვალიფიცირეს, თითქოს რაღაცა შეამსუბუქეს, თითქოს ვიღაცა მადლიერი უნდა იყოს ამის გულისათვის. გამოსავალი როგორ უნდა უპასუხოთ ბიძინა ივანიშვილის ამ ბიძინა ივანიშვილს უნდა უპასუხოთ ისე, როგორც პასუხობდით ამდენი თვის განმავლობაში წინააღმდეგობა რეჟიმს
საერთაშორისო ველზე იმ პოლიტიკის გაგრძელება, რაც პოლიტიკურ პარტიებს აქვს, ხო, ფუნქცია, რომ იყოს არაღიარებული და დელეგიტიმირებული ეს რეჟიმი უნდა ვებრძოლოთ ყველა გზით. სამართლებრივი გზა აქვს, ბუნებრივი არ არსებობს ეს რუსეთის სასამართლო არის. ნახეთ, ხო, რამდენიმე საათის წინ ანტონ ჩეჩინს რამხელა განაჩენი გამოუტანეს. შესაბამისად, ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ბოლომდე, სანამ ყველა სინდისის პატიმარი არ გათავისუფლდება და სანამ ეს რეჟიმი არ დასრულდება. და შემდეგ, ვინც მიიღო ამაში მონაწილეობა, ძალოვანი იქნებოდა ეს თუ მოსამართლე, თავად უნდა მიეცეს სამართლებრივი პასუხისმგებლობა. მადლობა, გიორგი, თქვენი პოზიციაც გვინდა რომ მოვისმინოთ, რას გვეტყვით იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მიიღო სასამართლომ და რას გეუბნებათ ქართული ოცნების ხელისუფლება. ბიძინა ივანიშვილი ამ გადაწყვეტილებაზე. ბიძინა ივანიშვილმაც, მოსამართლემაც, პროკურორებმაც არის თორმა ქვეყანამ იცის, რომ ეს ბიჭები ტყუილად არაფრის გამო ყავს ეხა ტყვეობაში გამოკეტილი მათ. ყოველი დღე მათი ტყვეობაში უკანონოდ გატარებული არის უძიმესი დანაშაული და ამის გამო ბევრი ადამიანი აგებს პასუხს. პოლიტიკურათაც, სამართლებრივათაც და ასე შემდეგ. არაფერი ამ ბიჭებს არ უკეთებია განსაკუთრებული იმ ხალხისაგან განსხვავებული, რაც 100,000-ობით ადამიანმა აკეთა რუსთაველზე და რა აკეთეს, ხო? თავარი ამბავი აკეთეს, რომ იცავდნენ ამ ქვეყნის თავისუფლებას, დემოკრატიას, სიტყვის თავისუფლებას და მომავალს. ამის გამო იხდიან საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი კირთაძეს. მე ვთხოვ ოპერატორს გააჩვენოთ სინდისის პატიმრების ოჯახის წევრები გამოდიან ახლა საქალაქო სასამართლოდან პარალელურად გიორგი ქადაგიძეს გავესაუბრებით და შემდეგ უკვე მშობლებთან გასაუბრების შესაძლებლობა გვექნება. გიორგი, ძიმია სანახავად ის ყველაფერი რაც ხდება თქვენ დაადიხართ პროცესებზე უყურებდით როგორი იყო ჩვენებები რომელსაც აძლევდნენ რას გვეტყვით როგორი უნდა იყოს ხალხის პასუხი ამ ყველაფერს ხო არანაირი პროცესი ეს არ არის არანაირი სასამართლო ეს არ არის რუსები გვასამართლებენ როგორც გვასამართლებდნენ ბოლო 250 წლის განმავლობაში და ასამართლებენ ჩვენ საუკეთესო შვილებს და დღეს არის ესეთი სამწუხარო დღე და ეს აუცილებლად დასრულდება საყოველთაო ჯანყით და დამხობით ამ რეჟიმის თორე სხვანაირად შეუძლებელია უბრალოდ ეს გაგრძელდეს წარმოუდგენელი არის და ალბათ აი მადლობა გიორგი ქადაგიძეს თქვენ უკვე უყურებთ მშობლებს ხედავთ კაცი პირდაპირ ეთერში ხელჩაკიდებულები გამოდიან სინდისის პატიმრების მშობლები ჩვენ მოვისმენთ ახლა მათ პოზიციას პირდაპირ ეთერში ვართ როგორია თქვენი პირველი შეფასებები რეაქციები იმ ყველაფერზე რაც მოვისმენთ რა გამოსავალი დაგიტოვოთ ახლა რეჟიმმა რა გამოსავალი დაგვიტოვა და ბრძოლა უფრო გაძლიერდეს ჩვენი. ძალა ერთობაშია, ჩვენ ვერ გავჩერდებით, არ გავჩერდებით, ასე რომ უფრო მეტი ძლიერები იქნებიან ჩვენი შვილები და ჩვენ დედები თავისთავად, ასე რომ რეჟიმს ეშინოდეს დედების. რუსის გადაკვალიფიცირებით აღიარეს რომ შეთითხნილი იყო ბრალდება ბიჭების წინააღმდეგ. მა ისედაც იციან რომ შეთითხნილი იყო, მაგრამ ვერ გაბედეს ბოლომდე გაშვება ბიჭების. რა უნდა უთხრას მის მაყურებელს, რა უნდა უთხრას მის მაყურებელს, აი 9 თვეთყულა ყავდა და ვერ მიუსჭიდო. ეს გააკეთეს მათი ამომრჩევლებისთვის, თორემ ბავშვები იყვნენ გასაშვები. მადლობა. კაპიტან მარიჟი, თქვენც გვინდა რომ მოგისმინოთ, აი რა არის თქვენი საქმე? დღეს როგორ არის? ეს არის ბოლოს სიტყვები ამ გენიოსი ბიჭებისა. აი ბოლოს სიტყვები გენიოსი ბიჭებისა. აი ასეთ სიტყვას ვერცერთი მარიონეტი ხელისუფლების წევრი ვერ იტყვის. იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით მათ იციან გინება, მათ იციან უზრდელი სიტყვები, მათ იციან გაქანება, გამოქანება. აი ეს არის გენიოს, ამათგან ისწავლიან. ამათგან ისწავლიან, იმიტომ რომ ისინი აუცილებლად დაემხობიან ადამიანები, რომლებმაც მოსამართლესაც კი მადლობა მოუხადეს. ამით დაამტკიცეს, რომ ესინი არიან დამარცხებულები. პოზიცია როგორ აგრძელებთ ბრძოლას ბიჭების? ეს დღევანდელი დღე არის მეტი ბრძოლისა. ამათმა მოგწეს ჩვენ იმის შანსი, რომ ვიბრძოლოთ ისე, რომ ესენი ამდენხან 9 თვეა ვიბრძვით, 9 თვეა ვწვალობ და ვერ მივახციეთ მიზანს, ხო? გვაჯობეს? ვნახოთ ვინ ვის აჯობებს. ესენი იქით ბიჭები იქიდან იბრძვიან ამათზე მეტად. ესენი ბევრად თავისუფლები იქნებიან, ვიდრე ეხლა ეს ორი პროკურორია თავისუფალი. ამაღამ ისინი თუ დაიცინებენ სახლში, არავითარ შემთხვევაში არ მოხდება ეს. არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ მე შევპირდი მათ, რომ სანამდესაც ჩემი შვილი და ჩვენი ბიჭები იქნებიან ციხეში, დილას და საღამოს იმათ წყევლაში დავიძინებ და გავიბრუნებ. ეს არის მეუღლეს მოვუსმენთ ახლა. თქვენთვის ეს გადაწყვეტილება რას ნიშნავდა? ორგანიზება გაქრა საქმიდან მთლიანად. აი რას რო გითხართ რომ ახლა რეალისტი ვარ და რაღაცა ზღაპრის მოლოდინი ნამდვილად არ მქონდა, რადგან 9 თვე აბსურდში
ვარ და აბსურდული განაჩენი დასრულდა დღევანდელი დღე და მინდა ვთქვა, რომ ეს ჩვენ გადავდივართ პროტესტის ახალ ეტაპს ვიწყებთ და ეს პროტესტი არ გაჩერდება. ჩვენ ვერ ვეგუებით ამ უსამართლობას, ან განუკითხაობას, ამ რა ვიცი გაჭირვებას, უბედურებას და აუცილებლად ჩვენ დავასრულებთ და დავამთავრებთ ამ უსამართლობას. ჩვენ არ გავჩერდებით არც ერთი წუთით. არავინ იფიქროს. ერთიანი სამოქალაქო ფრონტი. ეს არის გამოსავალი. სხვას მე ვერაფერს ვეღარ ხედავ. პარტიებით ყველა შემოგვიერთდნენ ერთიანი სამოქალაქო ფრონტი. რეჟიმი უნდა წავიდეს. მადლობა ძალიან დიდი. ესეთი იყო შეფასებები, რომელიც მოისმინეთ საქალაქო სასამართლოს და უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ აქ იმყოფებიან ის ადამიანებიც, რომლებიც ხვალ ელოდებიან მათი შვილების, ოჯახის წევრების განაჩენსაც და ჩვენ ადვოკატს გავესაუბროთ. სამართლებრივი ნაწილი ბევრს საუბრობენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. რეალურად არის თუ არა ის აღიარება, რომ დამარცხდა ქართული ოცნების საბრალდებო სამსახური, რადგან ვერ დაამტკიცეს ვერც ერთი ბრალდება, რის გამოც გასამართლებულები იყვნენ. მე არ ვიცი ზოგადად რა სამართლებრივი შეფასება უნდა მივცე იმ გადაწყვეტილებას, რაც დღეს სასამართლომ გამოიტანა, ვინაიდან პირველი რაც უნდა ყოფილიყო, აქ იყო ის, რომ ვერანაირი ქმედება ვერ დასტურდებოდა და სასამართლო ვალდებულია გაიზიაროს მხოლოდ და მხოლოდ კანონიერი მტკიცებულებები და აქვს სტანდარტი, ხო? უნდა იყოს უთხოვარი, რელევანტური და ასე შემდეგ. ის სტანდარტები, რასაც მას კანონი უწესებს და ამ კანონის მიღმა აფასებს, მე არ შემიძლია უბრალოდ ვისაუბრო ამ გადაწყვეტილების კანონიერებაზე და რა თქმა უნდა ცალსახად ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში გავივლით ყველა ინსტანციას და თავისთავად სტრასბურგის სასამართლოც თუ იქნება საბოლოოდ საჭირო, აუცილებლად მივალთ იქამდე, ვინაიდან საქმეში არსებითად არსებობს ისეთი დარღვევები, რაც ადამიანის უფლებების, ფუნდამენტური უფლებების დარღვევის, ასე ვთქვათ, კლასიკური მაგალითი გვაქვს სახეზე. თავისთავად ჩვენ დაცვის მხარე არავითარ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას არ დავტოვებ პასუხგაუცემელს და ყველანაირ კანონდარღვევას, რაც დღეს სასამართლომ გააჟღერა, ვინაიდან ერთ სამართლებრივ აბსურდიდან გადაგვიყვანა მეორე სამართლებრივ აბსურდში და გვეუბნება, რომ უფრო კმაყოფილები უნდა იყოთ, ვინაიდან იმას ჯობია, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ორივე შემთხვევაში ეს არის სამართლებრივი აბსურდი. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ხედავთ, რომ საქალაქო სასამართლოდან გულშემატკივრებიც გამოდიან, ჩვენ შეგვიძლია რომ გავესაუბროთ მათი შეფასებებიც მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. ეს არიან ადამიანები, რომლებიც პრაქტიკულად ყველა პროცესს ესწრებიან. რას გვეტყვით აი ამ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მოსამართლე მიიღო, რა გითხრათ ამით ბიძინა ივანიშვილმა და როგორი უნდა იყოს თქვენი ნაბიჯი? ძალიან გამიჭირდება ახლა კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის ემოციების თამაში, ადამიანების ემოციების თამაში, რაც გამოსდით აშკარად და გამოსდით კარგად. ჩვენ არ ვიბრძოდით არც წლების შემცირებაზე არაფერზე, ჩვენ ვითხოვთ ისევ და ჩვენი მოთხოვნა რჩება იგივე, რომ ეს უკანონოდ დაკავებული ადამიანები უნდა იყვნენ უპირობოდ განთავისუფლებულები, იმიტომ რომ მათზე არ არსებობს არანაირი მტკიცებულება და არანაირი არგუმენტი, რატომ უნდა იჯდნენ ციხეში. ამიტომ ჩვენი ბრძოლა გრძელდება, ვაგრძელებთ იმას, რასაც ვაკეთებდით აქამდე, გავართ ქუჩაში, გავართ ერთად და ესე იქნება, სანამ ყველა პატიმარი არ იქნება განთავისუფლებული. თქვენი მეგობარიც არის განსაზღვრელი სკამზე, ელოდებით თუ არა, რომ ხვალოთ სინდისის 11 პატიმარზე იგივე იქნება განთავისუფლებული. რეპეტიცია იყო, ხო, ხვალინდელი დღისაც ალბათ ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ხო, ლოგიკურად ესე უნდა იყოს. თუმცა, რა თქმა უნდა, რომ მათ ლოგიკაში ჩაყოლა არის სიკიჟეც, იმიტომ რომ არ გააჩნიათ ლოგიკა. არ ვიცით, ხოლმე რას იზამენ, მაგრამ ხო, მეტაც ავარაუდოთ იგივენაირი განაჩენი იქნება. მადლობა, მაშასი ასეთია ვითარება საქალაქო სასამართლოში. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ რა ხდება აქ მიმდებარე პერიმეტრზე. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა. მადლობა. პირდაპირ ეთერში ნანუკა ქაჯაია საუბრობდა. თქვენ ხედავთ, სასამართლოში უამრავი ადამიანი იმყოფება პატიმრების სოლიდარობის გამოსაცხადებლად. რამდენიმე ეპიცენტრია შეიძლება ითქვას სასამართლოს კიდევ ერთ გამოსასვლელს ხედავთ თქვენ ამ წუთებში კადრში, სადაც ეტაპირების ავტომობილები დგას და სინდისის პატიმრები უკვე მშავდებლები ჩასვეს ბადრაგებმა ავტომობილებში და გადაყავთ გლდანის ციხესთან. მათ კი გააცილებენ შეძახილებით მათი მხარდამჭერები. ლიზა ლასარეიშვილი მუშაობს სასამართლოს კიდევ ერთ შესასვლელთან. ლიზა, გაიყვანეს თუ არა სინდისის პატიმრები ციხისკენ და რას ამბობენ შენი რესპონდენტები?
ჯერჯერობით ეს ეტაპირების მანქანები, რომელიც სასამართლოს ეზოს უკანა ტერიტორიაზე არის განლაგებული, აქედან არ დაძრულა. რამდენიმე მათგანი ქვედა ტერიტორიიდან გამოვიდა, არსებობდა ეჭვი, რომ სწორედ იმ მანქანებში ისხდნენ სინდისის უკვე მშავრდებული პატიმრები, თუმცა ამ ტერიტორიიდან მათ არ დაუტოვებიათ სასამართლოს ეზო, თუმცა უკვე წუთი-წუთზე ბუნებრივი ეტაპირების პროცესი უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ სასამართლოს ხდომა თითქმის 9 საათის წინ დასრულდა და ბუნებრივია ისინი უნდა გადავიდნენ გლდანის ციხეში. ტერიტორიაზე გადმოინაცვლეს სამოქალაქო აქტივისტების ნაწილმა, გამომდინარე იქიდან, რომ მათ სურდათ, რომ სოლიდარობა გამოეხატათ ამ ადამიანების მიმართ, ვინც 2 წლით და 6 თვით ციხეში გაუშვეს, მათ დიდ ნაწილს სასამართლოს ხდომაზე დასწრების შესაძლებლობა არ მიეცა და გადაწყვიტეს, რომ სწორედ ეს შესაძლებლობა მაინც გამოეყენებინათ. რამდენიმე მათგანს ახლა პირდაპირ ეთერში გავესაუბრები. არჩი, კიდევ ერთხელ მინდა რომ გთხოვო შეფასება ამ გადაწყვეტილების პირდაპირ ეთერში ვართ ამჯერად და მინდა რომ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ გამოტანილ გადაწყვეტილებას. კი ბატონო. რაღაცა არარსებული ბრალდებით ბიჭებს მიუსაჯეს 2 წელიწად ნახევარი და კიდევ უფრო მეტი, რაც არის ყველა დაუშვებელი პატარა ბიჭები 18-19 20 წლის ბიჭები გაუშვეს ციხეში არაფრის გამო, თუნდაც ჯგუფური ძალადობა ყოფილა რაღაცა, ხო იმაზე ირწამიდა ას ფიქრდებიან, ეს იყო ძალადობა თუ იყო თავდაცვა. როდესაც სპეცრაზმელები, როდესაც პოლიციელები და მათ წარმომადგენლები მოდიოდნენ ხალხის საცემრად და მოსაკლავად და საწამებლად, ამ დროს ეს ყველაფერი ჩვენგან იყო მხოლოდ თავდაცვა. მაგრამ ივანიშვილს თავის ფესვები ძალიან ღრმად აქვს გამდგარი და მას მოსყიდული აქვს სასამართლოს, პროკურატურას, პოლიციას და ამ შემდეგ. ამიტომ ქართული ოცნება უნდა დაიშალოს, ისინი უნდა დაემხონ, ხოლო ეს უნდა მოხდეს ჩვენი ინიციატივით და ხალხმა უნდა შეცვალოს ეს ყველაფერი. მადლობა ძალიან დიდი. პირდაპირ ეთერში ასევე კიდევ ერთხელ კითხავთ აი აქეთ რომ გადმოინაცვლოთ. ამ გადაწყვეტილებით ქართულმა ოცნებამ რა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც თვეებია პროევროპულ აქციებში იღებენ მონაწილეობას, აი ახლა რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა. მაგალითად ალბათობით ასეთი განაჩენი გამოცხადდება 11 პირის საქმესაც ხო? კი, გავიწყოთ იმით, რომ არანაირი მტკიცებულების გამოკვლევა არ ყოფილა, ეს განაჩენი იყო პირდაპირ გზავნილი, რომელსაც მინდა დავშიაც არ უნდა ყველაფერთვის დავში მე თუ ამას მოვინდომებ. ეს ასე ვთქვათ სასჯელის შემსუბუქებაც უკვე ამათ ხელწერად იქცა, რომ ასე ვთქვათ ბრაზის განეიტრალონ ბრაზი, ასე ვთქვათ ამას ცდილობენ, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებას არ მივცემთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად დღეს დილით გამოტანეს 8 წელი და 6 თვიანი განაჩენი ერთ-ერთ რეჟიმის პატიმარს და ახლა ცდილობენ რომ ეს ბრაზი რაღაცა განეტყალონ იმის რომ 9 წელი კი არა 2 წელი გაუშვეს, მაგრამ ეს ბრაზი მაინც ხალხში რჩება და ჩვენ გავაგზავნებთ ბოლომდე ბრძოლას იმისთვის რომ ამ ხალხმა 2 წელი ციხეში არ გაატარონ და პასუხი აქვს ყველა იმ ადამიანმა, ვინც ეს ადამიანები თუნდაც 9 თვით გამოკეტა დღეს ციხეში. მადლობა ძალიან დიდი. ალბი, თუ შეიძლება თქვენს რომ აი ამ ტერიტორიაზე გადმოინაცვლოთ და მინდა რომ გთხოვოთ დღევანდელი განაჩენების შეფასება, თქვენც არაერთხელ ყოფილხართ იერიშის მსხვერპლი პოლიციელების მხრიდან, თუმცა განაჩენები, რომელსაც ახლა მიმდინარე კვირაში მოვისმენთ, იქნება ძალიან მძიმე, მრავალწლიანი პატიმრობები და შემსუბუქებული ბრალები. რისთვის არის ეს საჭირო? რას ცდილობენ ამით და შეძლებენ თუ არა იმას, რომ მუხტი ჩაახშონ ადამიანებში თითქოს ბრალდების შემსუბუქებით? ნუ ეს თითქოს ბრალდების შემსუბუქება არის, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი არის აბსურდი, ჩვენ ვიცით რომ ბიჭები არაფრის გამო ზიან ციხეში და მიუსაჯეს აბსოლუტურად არაფრის გულისთვის, უბრალოდ იმისთვის რომ ჩვენ შეგვეშინონ და თუ დაიწყება ახალი პროტესტის ტალღა, რომ ჩვენ შეგვეშინდეს, რომ ჩვენ არ გავრისკოთ ბრძოლა ამ არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან, ანუ ჩვენი დაშინების მცდელობა არის, მაგრამ დამიჯერეთ მე მაგალითად არ მეშინია, უფრო მეტად გამწარებული ვარ, უფრო გაბრაზებული ვარ და როდესაც ამის დრო და მომენტი მოვა, ბევრად უფრო ძლიერად ვიბრძოლებ და ვიბრძოლებ აუცილებლად ბოლომდე, იმიტომ რომ ყოველივე ეს განაჩენი კიდევ უფრო ამძიმებს ამათ სიტუაციას და მდგომარეობას. ანუ ეხლა ჩვენ მეტი სხვა გამოსავალი არ აგვაქვს. ბიჭებს უკვე მიუსაჯეს, ჩვენ ისინი უნდა დავიხსნათ, სხვა გზა არ აქვს. მადლობა ალბი კორძოიას უსმენთ პირდაპირ ეთერში. მცირე დაპირისპირება არის მანდატურის სამსახურის თანამშრომლებს და აქტივისტებს შორის, იმიტომ რომ აი აქ სავარაუდოდ სასამართლოს თანამშრომლები შედიან უკვე პირადი ავტომობილებით, მათთვის საგანგებოდ იღება ეს დახურული ჭიშკარი, საიდანაც ხალხი სინდისის პატიმრების გაცილებას ელოდება და სწორედ ამ დროს უკვე ძალისმიერი მეთოდებით ცადეს აქტივისტები გადაეყვანათ ტერიტორიიდან. თუ ექნება მას სურვილი, ვეცდები რომ გავესაუბრო პირდაპირ ეთერში უკაცრავად. კი ბატონო, მას არ უნდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში საუბარი, თუმცა სწორედ ეს გოგონა იყო, რომელიც ძალის გამოყენებით მანდატურის სამსახურმა რამდენიმე წამის წინ გადმოიყვანეს ტერიტორიიდან. ამ დროისთვის დაიკეტა უკვე ის კარით, საიდანაც უნდა ამოეყვანათ პატიმრები და ჩვენ ვრჩებით ადგილზე ბუნებრივია
ველოდებით როგორ განვითარდება მოვლენები.